მოგესალმებით. მე დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი გახლავართ და ვაგრძელებ საუბრებს ქრისტიანული კატეხიზაციის შესახებ. დღეს ბედობა ასე ფიქრობს ბევრი ადამიანი და ერთმანეთს უსურვებენ ბედნიერებას, სიხარულს, ჯანმრთელობას და ყოველივე სიკეთეს. რა თქმა უნდა, ამაში ერთი შეხედვით არაფერი არ არის, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ქრისტიანები ბედისწერას არ ვაღიარებთ და წმინდა წერილი განსაკუთრებით ასწავლის შემდეგ შეხედულებებს ეგრეთ წოდებული ბედისწერის შესახებ. ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ, რომ არ დავემსგავსოთ ურწმუნოებს, წარმართებს და ჩვენც არ გჯეროდეს, რომ თვითონ ყველაფერი წინასწარ დაწერილია, ასე ამბობენ ხოლმე. ეს ასე ეწერა, რა ვქნა, ასეთი ბედი მერგო მეუბედურს, რა ბედნიერია, რა უბედურია. მართლა ასეა? გამოდის, რომ ბედის მწერალი ყოფილა უფალი, ამა თუ იმ ადამიანს ბედნიერება ჩაუწერა პირად საქმეში და იმ ადამიანს უბედურება ჩაუწერა. მაშინ გამოდის, რომ ჩვენზე არაფერი ყოფილა დამოკიდებული, წინასწარ გადაუწყვეტია ჩვენ გარეშე ღმერთს, თურმე ვინ უნდა იყოს ბედნიერი და ვინ უნდა იყოს უბედური. მაშინ ვინ გამოდის უფალი? სასტიკი ბედის გამგებელი, ხო? რომ გარკვეული ადამიანები გამოარჩია და შეიყვარა და ბედნიერება დაუწერა და ბედნიერები გახადა და გარკვეულ ადამიანებს უბედურება მიმადლა. როგორ ფიქრობთ, ეს მართლა ასეა? ყველაფერი წინასწარ არის ჩვენ ცხოვრებაში განსაზღვრული? აბასად არის მაშინ ხატება და მსგავსება? ხატება ხომ არის თავისუფალი ნება, გონიერება? და თუ ადამიანს ყველაფერი წინასწარ განუჩინა ღმერთმა, სად არის ჩვენი ხატება? ცრუობს ღმერთი? თუ ჩვენ ვერ უნდა მივხვდეთ ამას, რომ ყველაფერი ჩვენ ხელშია და არა ბედისწერა, არამედ ნებისწერა არსებობს. ჩვენი ნებით შეგვიძლია ვიყოთ ბედნიერები და ჩვენი ნებით შეგვიძლია ვიყოთ უბედურები. არჩევანი ჩვენ ხელშია. მაცხოვარი ბრძანებს, თუ გსურთ, ვისაც სურს, რომ შემომიდგეს, უარყოს თავითვისი, აღიღოს ჯვარი და შემომიდგეს მე. ანუ ჯვრის აღება არის ზუსტად ჩვენი ნებისწერა. ჩვენ შეგვიძლია გავყვეთ უფალს და ვიყოთ ბედნიერები და ნეტარები, და თუ არა, მაშინ გველოდება ბოროტება და ბოროტების მიმდევრები ყველა ხდებიან უბედურები. მაგრამ მაინც რა ხდება? რატომ, საიდან იღებს სათავეს ეს სიტყვები ბედისწერა და რატომ ჯერა ბევრ ადამიანს, რომ ყველაფერი წინასწარ უკვე ჩვენამდე არის გადაწყვეტილი და განსაზღვრული? სამი შეხედულება არსებობს ამის თაობაზე და მინდა ბიბლიიდან მოკლედ შეგახსნოთ. პირველი, არსებობს ღვთის განგებულება. ღვთის განგებულებით იოსები ძმებმა, იაკობის შვილებმა გაყიდეს შურის გამო და უფლის განგებულებით ის ჩადის ეგვიპტეში და ხდება დიდი ადამიანი და შემდგომში სხვა შვილები ჩადიან, იაკობის ძეები, და ეგვიპტეში ებრაელები იქცევიან დიდ ერად. აი ზუსტად ეს არის განგებულება. და ყველამ კარგად უნდა გავაანალიზოთ ჩვენ ცხოვრებაში, რა დროს, რა პერიოდში აღესრულა ღვთის განგებულება. არსებობს დაშვება იობის ცხოვრებაში, როდესაც ხედავს, რომ იობი კარგი ცხოვრებით ცხოვრობს და არის ბედნიერი, ბოროტი ითხოვს მის გამოცდას და ღმერთი აძლევს უფლებას, ღმერთი უშვებს, ეს არის დაშვება, ღმერთმა რომ არ დაუშვას ბოროტებას ღორებში, შესვლაც კი არ შეუძლია და არაფრის გაკეთება არ შეუძლია, ჩვენ ვაძლევთ მას უფლებებს. უფლის დაშვებით ბოროტი მიდის და ბევრ ზიანს მიაყენებს იობს, და აქ იობი ახოვანებით გადაიტანს განსაცდელებს, რათა ჩვენ გულისხმავყოთ, რომ ჩვენ ცხოვრებაშიც მსგავსი მოვლენები შეიძლება განვითარდეს. ანუ პირველი, არსებობს განგებულება, ამის მაგალითია იოსების გაყიდვა ეგვიპტეში ძმების მიერ შურიდან გამომდინარე. მეორე არის დაშვება,
რაც დაუშვა ღმერთმა იობზე ბოროტისგან გამოცდა და მესამე ეს გახლავთ უკვე უფლის ნება, როცა აბრაამს გამოუცხადა პირდაპირ ღმერთმა თავის ნება, რომ მისი შვილი, ერთადერთი შვილი, ნანატრი შვილი, რომელიც სიბერეში შეეძინა, შეეწირა უფლისთვის. და არც კი დაფიქდება ისა აბრაამი მოუღერებს დანას ისააკს, რომ შეწიროს უფალს და აი ამ დროს მოგეხსენებათ უფალი შეაჩერებს მას და აბრაამს უფლის მეგობარი ეწოდება. ჩვენ, მე მგონი არ გაგვიჭირდება თუ კარგად დავფიქდები ჩვენ ცხოვრებაში, როდის მოხდა ღვთისგან განგებულება, როდის მოხდა დაშვება და როდის მოხდა ასე ვთქვათ ნება, გამომჟღავნება მისი. ჩვენ და ვიცოდეთ, რომ უფლის ნება არს ყველა ადამიანის ხონება და ჭეშმარიტებასა შინა მოსვლა. და იმის თქმა, რომ აი ესეთი უბედური ვარ, გახსოვთ ილიას განდეგილი, როგორ ამბობს, ასეთი ბედი მერგო მეუბედურსაო, თვითონ აღიკვეცა გამოქვაბულში მყინვარში და წყემს ქალთან, როგორ ღვთის საგმო სიტყვებს ამბობს და როგორ დაკარგა მან მადლი. ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ არის უბედური და მას ასეთი ბედი ერგო, ის მისდა უნებურად არის ღვთის გმობაში. ეს არის სულიწმიდის გმობა და მოგეხსენებათ, ასეთი ადამიანები შემდგომში თავს იკლავენ და ძალიან უბედურად გზნობენ თავს. არა, ჩემო ძვირფასებო, დღეიდან, რადგანაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ საერო დღესასწაული უკვე დადგა, თუმცა ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები ნამდვილი შობის მერე, შვიდის მერე, ძველით ახალ წელს 14-ში ველოდებით, უნდა ვიცოდეთ, რომ ბედნიერება ეს არის უფალთან ურთიერთობა, ბედნიერება ეს არის მცნებების ცხოვრება, ბედნიერება ეს არის, როცა გიყვარს უფალი და გიყვარს მოყვასი, როცა არავინ გძულს, როცა არავის იქშურს, როცა გიყვარს მეუღლე, გიყვარს შვილები, და ამას არა აქვს მნიშვნელობა, შენ დაოჯახებული ხარ, დასაოჯახებელი ხარ. რატომ ელოდებით ბედნიერებას? მაშინ, როცა დაოჯახდებით. არა, თუ მანამდე არ ხარ ბედნიერი, მარტო მეუღლე და ოჯახის შექმნა ბედნიერებას ვერ მოგიტანს და არ მოგიტანს. იცოდეთ, რომ ჩვენი ბედის მწერლები, ბედი ჩვენ უნდა ვწეროთ, და სადაც არის ბედი ჩვენი, ჭყალებში იქ მიგიყვანს ფეხი ჩვენი. როგორ ბრძანებს წყინვალეთ რუსთაველი, ბედიც და გამარჯვება ღმერთს დაუნდევს მოცაქხვდების. ანუ თუ ღმერთი ინებებს და ღმერთს როგორც გითხარით, ყველა ჩვენთაგან ეს ბედნიერება უნდა ჩვენ ვეცადოთ, უარყოთ თავი თვისი, ანუ ძველი ადამიანი, ავიღოთ ჯვარი და შეუდგეთ ქრისტეს. ბედნიერება სახარებაში ქვია ნეტარება, ცხრა ნეტარება, ცხრა საფეხური, ეს არის ზუსტად ის საფეხურები, რითაც ნახეთ რას პირდება, რამე თუ ისინი დაიმკვიდრებენ სასუფეველ ცათას. თქვათ, ბოლომდე ბედნიერები ხორჩში, დედამიწაზე, დედამიწაზე ვერ ვიქნებით. ბედნიერება სულიერი ცხონება, გადარჩენა სასუფეველში კეთილ და კარგ ადამიანებთან ერთად და მარჯვენით გომა. ანუ ჩვენ უფლის მარჯვენით დავდგებით, თუ მარცხენით დავდგებით მეორე თმოსვლის ჟამს, ეს ბედისწერით კი არა, ჩვენი ცხოვრების წესიდან არის გამომდინარე. ასე რომ, ნუ ხართ დაღონებულები, ნუ ხართ დარდიანები, ნუ ხართ სევდიანები, ჩვენი მომავალი ჩვენ ხელშია, უფლის ნება არის ჩვენი გადარჩენა, მისი განგებულება, მისი დაშვება ყველა და მისი ნებელობა ჩვენი სიკეთისთვის და ჩვენი სიხარულისთვის გამოვიყენოთ და ძალიან გთხოვთ, რომ ახალ წელს და მეკოლეს კინუ ელოდებით, არამედ მოსულია ქრისტე, ყველაზე ახალი იყო ის, რომ ქრისტე განკაცდა, მოხდა მისი ქვეყანაზე მობრძანება, რასაც ჩვენ 7 იანვარს, ანუ ძველი კალენდრით 25 დეკემბერს ვიზეიმებთ და არც ერთი დაღონებული არ უნდა ვიყოთ. არც ერთმა ადამიანმა არ უნდა ვიგდნოთ თავი უბედურად, რამე თუ ქრისტე განკაცდა ჩვენი საცხოვნებისათვის და ჩვენი ზღა დაგვჩენია, ვიყოთ მისი ერთგული მოწაფეები, ერთგული მოციქულები, ერთგული სულიერი შვილები და ჩვენს გარშემო ძალიან ბევრი ადამიანი უნდა გავებედნიეროთ ხარებით, ალილოთი და რა თქმა უნდა კეთილი სურვილებით. ღმერთმა დაგლოცოთ,
იყავით ბედნიერი ადამიანები, იცით რომ ბედნიერება არის არსებული მდგომარეობის მადლიერება, რა მდგომარეობაშიც ვიმყოფები, მადლობა ღმერთს, ეს არის ბედნიერება და ღმერთი კიდევ მრავალ სიხარულს მონგრის თუ მე მისი მადლიერი ვიქნები და მეყარება მოყვასი. იყავით ბედნიერები, ღმერთმა დაგლოცოთ, გაიხარეთ, გამრავლდით, მრავალი შობა და ახალი წელი გაგიტანოთ ღმერთმა თქვენ და სრულიად საქართველოს ჩვენთან არს ღმერთი.